26 მაისი საქართველოს დამოუკიდებლობისა და მერაბკოსტავას დაბადების დღეა. მას ძალიან დიდი გაფრთხილება სჭირდება, იმიტომ რომ ეს დღე რომ მოგვეპოვებინა, უაღრესად დიდი ადამიანური რესურსი გაიღო ჩვენმა ქვეყანამ. ვერ გაზომავ და ვერ აწონი იმას, რაცაა გაკეთებული საქართველოსთვის, საქართველოს დამოუკიდებლობისთვის. სტიქიისაგან დაზიანებული სახლების გადახურვის სამუშაოები კაჭრეთში როდის დასრულდება? დებატების რეგიონული ტურნირი დასრულდა, როგორია შედეგები? ეს კიდევ ერთხელ არის მისასამებელი, მოსწავლეობა მიიღო არაფორმალური განათლება. გურჯაანელი კოლორიტის ისტორია, როგორ ცხოვრობს და რას საქმიანობს აფხაზეთის ომის ვეტერანი მათე მათიაშვილი. თოხი მაქვს ერთ მხარეს, ერთ დარზე და მეორე კიდე პატარა ბარი. და ტროტუარზე მერვიდა, რომ იმაში ხო ფული დახარჯული, იმაში ხო სესოთ. ამგელდა ვასურთე, თავი და ბოლონს გავყვეს. საღამო მშვიდობისა ტელეკომპანია გურჯაანის სტუდიიდან ახალ ამბებს თამარ გორხელაშვილი გაგაცნობთ. 26 მაისს საქართველოსში დამოუკიდებლობის დღე აღინიშნება. ზუსტად 103 წლის წინ თბილისში საქართველოს ეროვნულმა საბჭომ სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აქტი მიიღო. საქართველოს დამოუკიდებლობა ევროპის წამყვანმა ქვეყნებმაც ცნეს. თუმცა სამ წელში საბჭოთა რუსეთის მიერ განხორციელებული ოკუპაციის შემდეგ საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკამ არსებობა შეწყვიტა. ქვეყანამ დამოუკიდებლობის აღდგენა 70 წლის შემდეგ 1991 წლის 9 აპრილს შეძლო. დამოუკიდებლობის დღეს, ანუ 26 მაისს თითოეული ქართველისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ძალიან ძვირფასი დღეა. მას ძალიან დიდი გაფრთხილება სჭირდება, იმიტომ რომ ეს დღე რომ მოგვეპოვებინა, უაღრესად დიდი ადამიანური რესურსი გაიღო ჩვენმა ქვეყანამ. დამოუკიდებლობა მარტივად არ მოსულა. დამოუკიდებლობა, რომელიც დღეს ქართველობას აქვს, აღარ არის ნამდვილად დასაკარგი. ამის არანაირი რესურსი ქართველობას აღარ გააჩნია. აღარ უნდა დავკარგოთ. ეს ძალიან დიდი საუნჯია. მაშინ რაღაზე გვაქვს პრეტენზია, მითხარით თუ კი დამოუკიდებლები არ ვიქნებით. ჩვენი შვებედი ჩვენ თვითონვე უნდა გავკარგოთ და უნდა გაუფრთხილდეთ ამას, უნდა დავმოწმოთ ჩვენი ახალგაზრდობა ამისთვის, რომ ყოველთვის მზად იყვნენ თავისი სახელმწიფოებრიობის, თავისი ქვეყნის დამოუკიდებლობის დასაცავად. 26 მაისი საქართველოს ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერის და საქართველოს ეროვნული გმირის მერაბკოსტავას დაბადების დღეა. მას 82 წელი შეუსრულდებოდა. საქართველოს დამოუკიდებლობისათვის მებრძოლი მერაბკოსტავა ხშირად იყო რეპრესირებული, დაპატიმრებული, გადასახლებული. ბოლოს 1987 წელს დაბრუნდა გადასახლებიდან და ზვიად გამსახურდიასთან ერთად ისევ განაგრძო ბრძოლა სამშობლოს დამოუკიდებლობისთვის. მერაბკოსტავა წერდა ლექსებს, ფილოსოფიურ, თეატრალურ, ლიტერატურულ ესეებს, თარგმნიდა ცნობილ მწერლების ფილოსოფიურ ნაწარმოებებს. ლიტერატურული მოღვაწეობისთვის მინიჭებული აქვს 2 დავით აღმაშენებლისა და მწერალთა კავშირის პრემია. 1989 წლის 13 ოქტომბერს იგი ტრაგიკულად დაიღუპა დაკრძალულია მთაწმინდის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში. საქართველოს ისტორიაში ყოფილა დიდებული წამები და ეს წამი არის ერთ-ერთი უდიდებულესი. როდესაც ამ 70 წლის მანძილზე, ამ ტანჯვასა და ვაებაში, ამ სისხლის ღვრაში პირველად ასა შაქრული, ასა მთლიანი წარმოდგა ქართველი ერი ღვთის წინაშე. მძიმე გზა გაიარა ბატონმა მერაბკოსტავამ. 56 წელს შექმნა, ჯერ მოში იყო, წარმოგიდგენთ რა წყობა იყო, შექმნა თავისი ახალგაზრდული ორგანიზაცია გოკასლიანი და იქიდან დაწყებული 4 ჯერ ციხე შეიჯდა გადასახლებას და 13 თვე იშიმშილ ადამიანმა იმისთვის, რომ თავის სახელმწიფოს, თავის სამშობლოს დასაკვირვებლად დამოუკიდებლობა მოეპოვებინა. ვერ გაზომავ და ვერ აწონი იმას, რაცაა გაკეთებული საქართველოსთვის, საქართველოს დამოუკიდებლობისთვის. რასაკვირველია, პატივიც მიეგო, დაკრძალულია პანთეონზე, არის ეროვნული გმირი ჩვენი სახელმწიფოსი, მაგრამ მაინც თვლი, რომ არის უდიდესი პიროვნება, უდიდესი ადამიანი, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ საქართველოს დამოუკიდებელი გახდარიყო და
ვთვლიერო რასაკვირველი 99 წელს ოქტომბერში ეს არ იყო შემთხვევა თავარი დღესაც ბურუსით არის მოცული მისი დაღუპვა ეს იყო რასაკვირველია კომუნისტური პარტიის მიერ ჩატარებული სპეცოპერაცია რომელსაც შეეწირა ბატონი მერაბ გოსტავა კეთს უიხრი მის წინაშე ვთვლიერო არის უდიდესი პიროვნება აჭირეთის ზონაში სტიქიისაგან დაზიანებული 85 საცხოვრებელი სახლის გადახურვა დასრულდა. ამ ეტაპზე კიდევ 116 შენობის სახურავის შეკეთება მიმდინარეობს. სამუშაოები ცენტრალური ბიუჯეტიდან 2 მილიონ ნახევარი ლარით ფინანსდება. სამუშაოები კახეთის სახელმწიფო რწმუნებულმა ირაკლი შიოშვილმა და გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერმა არჩილ ხანდამაშვილმა მოინახულეს. შეგახსენებთ, რომ 30 აპრილს კახეთში მოსული სეტყვისა და ძლიერი ქარის შედეგად მნიშვნელოვანი პრობლემები შეიქმნა. ზარალი მიადგა სასოფლო სამეურნეო ნო სავარგულებს ასევე დაზიანდა 201 საცხოვრებელი სახლის სახურავი. სეტყვამ და ძლიერმა ქარმა დააზიანა 5 მუნიციპალიტეტი კახეთის რეგიონში. კერძოდ დაზიანდა სავარგულები და დააზიანა საცხოვრებელი სახლების სახურავები. მთავრობის მიერ მყისიერად იქნა გადაწყვეტილება მიღებული და გამოინახა ფინანსური რესურსი. მეორე დღესვე დაიწყო მუდმივი მოქმედი კომისიის მუშაობა დადგინდა ზარალი და დაიწყო სამუშაოები. დღეს მდგომარეობით დახურული არის 70%-ზე მეტი და სულ ცოტა ხანში დამთავრდება ეს პროცესი. სტიქიის დროს დაზიანებულია 201 სახლი. ამ 201 სახლში შედის ორი ძალიან დიდი корпуსი. ჩვენ შესაბამისად უკვე მიღებული გვაქვს დადგენილებები, მთავრობით და დაფინანსებულია 2 მილიონ ნახევარით. დღეს მდგომარეობით დასრულებულია 85 სახლი და შესაბამისად თვის ბოლომდე 30 მაისამდე დასრულებული გვექნება თითქმის ყველა 201 ბინის დაფარება. დებატების რეგიონული ტურნირი დასრულდა მასში 6 რეგიონის 500-მდე მოსწავლე მონაწილეობდა მათ შორის 100-ზე მეტი მოსწავლე გურჯაანის საგარეჯო სიღნაღისა და დედოფლისწყაროს სკოლებიდან იყო დებატების რეგიონული ტურნირი წელს ეპიდვითარებიდან გამომდინარე ონლაინ სივრცეში ჩატარდა მასშტაბური ღონისძიება 5 დღეს გრძელდებოდა ვაჩნაძიანის საჯარო სკოლის დებატ კლუბის ხელმძღვანელი ლანა მარუქაშვილი დებატების რეგიონული ტურნირის წარმატებული მსაჯი გახდა მას სპეციალური თასი გადაეცა ღონისძიება საქართველოს დებატებისა და განათლების ინსტიტუტის პროექტის დებატები უკეთესი განათლებისთვის ფარგლებში გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდის მხარდაჭერით განხორციელდა. მოსწავლეები დებატების რეგიონალურ ტურნირამდე მოვიდნენ ეტაპობრივად, ისინი ყოველკვირეულად აქტიურად იყვნენ ჩართულები თავიანთ სკოლებში ჩამოყალიბებულ დებატების კლუბებში და აი ამ დებატების კლუბებიდან ყველაზე წარმატებული მოსწავლეები გახდნენ რეგიონალური ტურნირის მონაწილეები, რეგიონალური ტურნირის შემდეგ საუკეთესო გუნდები გადავიდნენ დებატების ეროვნულ ტურნირზე და ეროვნული ტურნირის შემდეგ უკვე ისინი მონაწილეები გახდებიან საერთაშორისო დებატების ფორუმის. თვითონმე ამ რეგიონალური ტურნირის მსაჯი გახდით, ეს კიდევ ერთ-ერთი დიდი გამოწვევა იყო ჩემთვის, როგორც კლუბის ხელმძღვანელისთვის. რა თქმა უნდა, ჩემთვისაც დიდი გამოცდილება მოიტანა იმან, რომ ყოველ დღის განმავლობაში თითქმის 10 მიწევდა სხვადასხვა რეგიონიდან მონაწილე მოსწავლეების მოსმენა, მსაჯობა და ეს კიდევ ერთხელ არის მისი სამომავლო მოსწავლეობა მიიღონ არაფორმალური განათლება, სწორედ იმ კუთხით, რომ მიეცეთ საკუთარი აზრის დამოუკიდებლად სტრუქტურულად ჩამოყალიბების საშუალება და შესაძლებლობა. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ტურნირში მონაწილეობა და მიხარია, რომ ამდენ მოსწავლე შორის ერთ-ერთი მეც ვიყავი და მივიღე მონაწილეობა. ძალიან დიდი გამოცდილება მივიღე აქედან. პირველ რიგში იმ ხრივ, რომ თვითდაჯერებულობა უფრო მომემატა და უფრო თვითდაჯერებული გავხდი. ასევე ინფორმაცია უფრო მეტი მივიღე ამ თემასთან დაკავშირებით და ისე ზოგადი ინფორმაციაც. ასევე ძალიან კარგად ვისწავლე ჩემი აზრის არგუმენტირებულად დასაბუდება. გურჯაანელი კოლორიტი, რომლის ცხოვრების მთავარი დევიზი ქველმოქმედებაა. აფხაზეთის ომის ვეტერანი მათე მათიაშვილი მშობლიურ ქალაქზე მუდმივად ზრუნავს. მას ხშირად შეხვდებით გაზონების გასუფთავების დროს, პარალელურად კი მიტოვებულ საფლავებს უვლის. ცხოვრების მანძილზე რამდენიმე ეკლესიის რეაბილიტაციამ მშენებლობაში მიიღო მონაწილეობა. მათე მათიაშვილის პორტრეტი გიორგი ბაღანაშვილის სიუჟეტში.
პოლიტიკაცია შეიძლებაენ მათემატიაშვის იგივე სუსლიკას გურჯაანში 26 მაის 71 დაბადების დღე აქვს ამ ხნის მანძილზე რამ არ გადაიარა მის თავზე აფხაზეთის ომში მოხალისედ წავიდა და თავი არ დაუსოგავს სწორედ მის თავგანწირვას უმაძლის ცნობილი ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე ომს რომ ცოცხალი გადაურჩა მუშა ფუტკარივით არის ხან ქალაქში გაზონებს ასუფთავებს ხან სასაფლაოზე უპატრონოთა საფლავებს უვლის დედაქალაქში სამების ტაძრის მშენებლობაზეც გამორჩეული მუშა იყო ამაგი დასტო სამების ტაძრის მშენებლობას გურჯაანშიც როგორც ომის ვეტერანი ამბობს ერთი უბრალო კაცია რომელიც უფალს სამშობლოს კეთილდღეობა შესთხოვს და სანთელს სამშობლოს სახელზე ანთებს მისი ცხოვრების ერთ-ერთი მძიმე პერიოდი 1993 წლის 13 მარტიდან იწყება. სწორედ ამ დღეს შვილის მაგივრად აფხაზეთის ომში მოხალისედ წასვლა გადაწყვიტა. ბევრი არ უფიქრია, აიღო ჩანთა და ჯანდარის ბატალიონში გაიმგზავრა. ქვეყნის ერთიანობის დასაცავად საბრძოლო ველზე 7 თვე გაატარა. ეს დრო საკმარისი აღმოჩნდა გმირობის შესადენად, რომელიც მშობლიურ კუთხეში სწრაფად გავრცელდა. საკუთარი სიცოცხლის საფრთხის მიუხედავად 17 წლის ბესო ჩუბინძე სიკვდილს გადაარჩინა. ჟურნალისტმა მოგვიანებით ეს ამბავი მის საავტორო მხატვრულ დოკუმენტურ რომანში დეტალურად აღწერა. 2020 წელს გამოცემულ ღიმილის ბიჭებში მათემატიაშვილის ამბავსა და აფხაზეთის მოვლენებს ამოიკითხავთ. 7 თვე ვიყავ 13 მარტიდან 17 სექტემბრამდე. 17 სექტემბერს როცა დაეცა წამოვედი. თან ცუდი ამბები ვიყავ და გადაგვიყვანენ კამაზისა მაზი ქონდა ერთი papai ze khode shofer da gada gwiqan khani ikha khari ra ari metke egra bzola viparebi tu ra ari metke ra ara saketet metke da egria sachi ukan davi khet uka 1 2 dghe shetevaze gadavidodit mesame dghe gona gachendit მათემატიაშვილის დევიზია ქველმოქმედება. პირველი ძმის გარდაცვალების შემდეგ საკუთარ თავს პირობა მისცა, რომ სანამ ჯანმრთელობა ხელშეუწყობდა, მიტოვებულ საფლავებს მოუვლიდა. ყოველდილით გურჯაანის მუნიციპალიტეტის რომელიმე სასაფლაოზე მიდის და შეძლების დაგვარად სასაფლაოებს ასუფთავებს. გარდა ამისა, ქალაქის ქუჩების სისუფთავეზეც ზრუნავს. ამბობს, რომ ეს სიამოვნებას ანიჭებს. დავიფიცე 74-ის, რომ მოულიდე უპატრონო სასაფლაოებს ივანე მახარობელშია სოფელ გურჯაანში, სადაც დაიბადა გავიზარდა. ქალა გურჯაანში და ახალ სასაფლაოა იქა ჩემი ძმა და სამი ძმები სასაფლაოზე ჩემი ძმები არიან. და სულ ყველა სასაფლაოებზე დავდივარ. თუ სადმე მოვხვდი ან დუშეთში ან ქვისლთან ან მეტად, იქა წავდივარ კვირაობით და მაინც უპატრონო სასაფლაოებს ვასუფთავებ. ეე ნახან აღთქმა მე ჩემთან სალამ ცოცხალი ორ ნაკაცი თოხი მაგ ერთ მხარეს ერთ დარზე და მეორე კიდე პატარა ბარი და ტროტუარი ვერ ვიტარო იმაში ხო ფული დახარჯული იმაში ხო სესურთ ადგერდა ვასურთე ფასურთე თავი და ბოლონს გავყვება ცხოვრების მანძილზე რამდენიმე ეკლესიის რეაბილიტაცია მშენებლობაში მონაწილეობდა. როგორც იგი იხსენებს თბილისში სამების ტაძრის აგებაში პირველივე დღიდან იყო ჩართული. დიდი შრომა აქვს გაწეული გურჯაანის სამების სახელობის ტაძრის მშენებლობის დროსაც. 9 წელიწადი ვიმუშავე ყოველ დღე ავდიოდი და ყოველ დღე მუშაობდი და დამაფასა არჩილ მინდიაშვილმა. იყო ხალხი იქა რომ ნახდი მუშები უყვარდათ ამ სამების ტაძარში. აქ საცირკულიდან მიმუშავე, საცირკულიდან ავაშენეთ ესა. ჩერნობილში იმყოფებოდა ტრაგედიის შემდეგ მოვლენათა ეპიცენტრში გაემგზავრა იქ დაშავებულებს ეხმარებოდა და რადიაციული ზონიდან გამოჰყავდა განვლილი ცხოვრებით ამაყობს მძიმე ისტორიების მიუხედავად მაინც ფიქრობს რომ ბედნიერება დეტალებშია ხოლო 26 მაის კახეთში წვიმა და სეტყვა ანავარაუდევი დაუბერავს დასავლეთის მიმართულების ქარი 10-15 მეტრ წამში. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით არამდგრადი ამინდები მაისის ბოლომდე შენარჩუნდება. ჰაერის ტემპერატურა შედარებით დაეკლებს და 22-27 გრადუსის ფარგლებში იქნება. 26 მაის კახეთის რეგიონში მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრმიანობის მომადება უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმა და ელჯექი ზოგან შესაძლებელი აღინიშნოს ძლიერი ნალექიც ასევე სეტყვა არის ნავარაუდევი იცოდეს დასავლეთის მიმართულების ქარი 10-15 მეტრი წამში გასულ დღეებთან შედარებით ტემპერატურა დაიკლებს ან დღის მაქსიმალურ ტემპერატურაზე ელაპარაკი და ბარში 23-25 გრადუსის ფარგლებში ნავარაუდევი რაცი ხება მომდევნო დღეს 27-28 მაის უკვე ნალექების ინტენსივობა მცირდება ხოლო ზოგიერთ რაიონში შესაძლებელია აღინიშნოს ხანმოკლე წვიმა ელჯექი და სეტყვა ტემპერატურა დღის მაქსიმალური ტემპერატურა იმატებს